თითოულობამ განსაკუთრებული პრობლემები ეგრეთ წოდებულ ჭაობის დასახლებაში შექმნა, სადაც საავტომობილო გზები არ გაწმენდილა. ტროტუარებზე არსებული თოვლის გამო მოქალაქეები საავტომობილო გზაზე გადაადგილდებოდნენ. ადგილობრივები ბათუმის მერიას უყურადღებობაში ადანაშაულებენ იმის გამო, რომ ტროტუარზე ტრანსპორტს მოძრაობა უჭირდა. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა რამდენიმე ქუჩა ფეხით მოიარა. Ჭაობის დასახლებაში არასდროს არ იყო გზები მოწესრიგებული. ზაფხულში არ იყო და ზამთარში ვინ მოგვაკითხავს ჩვენ და ვინ მოაწესრიგებს? მითხარი ერთი ბაგრატიონის გზით ისე სუბუქი მანქანები დადის, დანარჩენი ავტობუსები არ დადის, არაფერი არ დადის. რა ვითარება აქვს ზებზე? ცუდი ძალიან, რა ვითარება არის, გაუწმენდელი. დარსუც წეროდებიან, ალბათ გამოიდრებსა, მე გაწმენდავენ და თუ გამოიდარა მზეც გაწმინდავს. პუშკინის ახეთ არც ერთი გაწმენდა რამე არ მიმდინარეობს, მარტო მიმდინარეობს ცენტრალურ ქალაქში. ახანე ვარ ჭაობლები და სოფლელები გამოდის, ისე ვარ. არ მოსულა ტრანსპორტი მერის შესაბამის სამსახურში? სადა, შეხედე, არაფერი არა. ტრაქტორ ავტობუსი გამოვიდა, ეგერ ახლა მარტო გადაადგილება გიჭი? გადაადგილება ვერ გამომდივართ, გაჩერებული ვართ ყველაფრით. გზებზე რა ვითარებაა? ხო ხედავთ, გაწმენდილი არ არის ჯერჯერობით. ჭაობის დასახლებაში, სადაც რეაბილიტაცია მიმდინარეობს ქუჩებს, იქ თავისთავად ვერ შევა ბოლომდე მანქანა, მაგრამ მაქსიმალურად შევეცდებით გავწმინდეთ.